გებრიუდერ ვაისი კავკასიის ჰაბს აფართოვებს. 6-თვიანი სამშენებლო სამუშაოების შემდეგ თბილისში ახალი ლოჯისტიკური ტერმინალი გაიხსნა, რომლისთვისაც კომპანიამ დამატებით 2.5 მილიონი ევროს ინვესტიცია განახორციელა. გახსნის ცერემონიალს თათია ჩაქუჩაძე და რატი კაციტაძე ესწრებოდნენ და მოდით ვნახოთ რა ხდებოდა ამ ცერემონიალს. ანი სამშენებლო სამუშაოების შემდეგ თბილისში გებრიუდერ ვაისის ახალი ლოჯისტიკური ტერმინალი ოფიციალურად გაიხსნა. აღნიშნული გაფართოების შედეგად კომპანიის არსებულ ტერმინალს 2300 კვადრატული მეტრის ფართობის ტვირთების დასამუშავებელი სივრცე, 7800 კვადრატული მეტრის ფართობის ღია მოპირკეთებული სივრცე და 3000 კვადრატული მეტრის ფართობის საოფისე სივრცე დაემატა. მთლიანობაში კომპანიის თბილისის ფილიალი 90000 კვადრატულ მეტრს ფარავს. აღნიშნული სამუშაოებისთვის კომპანიამ საქართველოში დამატებით 2.5 მილიონი ევროს ინვესტიცია განახორციელა. ადგილობრივ ბაზარზე პირველად 2012 წელს შემოვედით და მას შემდეგ თბილისის ფილიალი განვითარდა და უკვე საქართველოს, აზერბაიჯანის და სომხეთის ცენტრალურ ჰაბად იქცა. ინოვაციური ლოგისტიკური ტერმინალის გაფართოვებით სარგებელს არამხოლოდ კლიენტები და პარტნიორები, არამედ კომპანიაში დასაქმებული თანამშრომლებიც იღებენ. ცალკე აღებულ თბილისის ფილიალში გებრიუდერ ვაისი უკვე 120 თანამშრომელს უსაფრთხო და მიმზიდველ სამუშაო გარემოს თავაზობს. კავკასიის მასშტაბით გებრიუდერ ვაისი კლიენტებს სახმელეთო, საჰაერო და საზღვაო ტვირთების გადაზიდვის, სასაწყობო ლოჯისტიკის, საბაჟო მომსახურებასა და სხვა ლოჯისტიკურ სერვისებს თავაზობს. ახალი ლოჯისტიკური ტერმინალი თანამედროვე ტექნოლოგიებით არის აღჭურვილი, რომელიც სასაწყობო პროგრამული უზრუნველყოფის საშუალებით მომხმარებელ საშუალებას აძლევს ტვირთების მდებარეობას თვალყური უწყვეტ რეჟიმში ადევნოს. აღსანიშნავია, რომ ახალი სივრცე უსაფრთხოების უახლესი სტანდარტების მიხედვით აშენდა. 7 წლის წინ ასტრონომია კომპანია გებრიუდერ ვაისმა განახორციელა 10 მილიონი ინვესტიცია საქართველოში. წარმატებულად დღეს დამატებით განხორციელდა 2.5 მილიონის ინვესტიცია, აშენდა თანამედროვე ტერმინალი, რომელიც მოემსახურება ამიერკავკასიის ქვეყნებს და იქნება ერთგვარი ხაბი ამიერკავკასიაში. ხარული ვარ, რომ ჩვენ ავსტრიელ მეგობრებს, ინვესტორებს მოულოცოთ ძალიან კარგი პროექტის გაფართოვება. გებრიუდერ ვაისმა გადაწყვიტა და როგორც ხედავთ უკვე განახორციელა უკვე მეორე ინვესტიცია საქართველოში, განავითარა თავისი ლოგისტიკური ინფრასტრუქტურა. ეს არის გამოხატულება სწორედ იმ პოლიტიკის, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ ჩვენი ეკონომიკური დერეფნის განვითარების მიმართულებით. პირველი ფილიალი გებრიუდერ ვაისმა საქართველოში 2012 წლის დასაწყისში გახსნა და მას შემდეგ აბრეშუმის გზაზე პიონერი ევროპელი კომპანია. 2013 წელს განხორციელებული ძირითადი ინვესტიცია 10 მილიონ ევროს შეადგენდა. 2012 წლიდან დღემდე კი ჯამში 15.5 მილიონი ევრო იქნა ინვესტირებული. გებრიუდერ ვაისი კავკასიის რეგიონში საქმიანობის განვითარებას განაგრძობს. ამ პერიოდში კი საქართველო მნიშვნელოვან როლს თამაშობს. ის ჩვენთვის სტრატეგიული ბაზარია. მოხარულები ვართ, რომ საქართველოში თანასწორუფლებიანობით სარგებლობთ და იმედი გვაქვს, რომ თავისუფალი ბიზნეს გარემო მომავალშიც იქნება შენარჩუნებული. 2012 წლიდან დღემდე გებრიუდერ ვაისმა 530.000 ტონა საქონლის ტრანსპორტირება განახორციელა. პროდუქცია ძირითადად სამომხმარებლო საქონელს, ხელსაწყოებს, ავტომობილო ნაწილებს, სასოფლო სამეურნეო პროდუქციას და საკვე პროდუქციას მოიცავს. 7100 მეტი თანამშრომლით საწარმოს კუთვნილებაში არსებული 151 ობიექტითა და 1.67 მილიარდი ევროს ოდენობის სლიური ბრუნვით გებრიუდერ ვაისი ერთ-ერთი ლიდერია ევროპის წამყვან სატრანსპორტო და ლოჯისტიკის კომპანიებს შორის.